მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ორაკული. ლენორმანის ორაკული. დღის ინფორმაციას მოგაწოდებთ და მოკლედ მთელ კვირასაც შევეხებით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია და ძალიან გამოგადგეთ. Ნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავს დღევანდელ დღეს თქვენთან მიმართებაში. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. დღევანდელი დღეს ზოგადად როგორ ხედავს ორაკული თქვენთან მიმართებაში. ორშაბათი დღეა, სიხარული. Emoțiebi, ძალიანისეთი ბავშვური სილაღე, რასაც თქვენ ელოდებით ორშაბათიდან და ზოგადად მთელი კვირიდან. Მაგრამ ეს არის მაგრამ. დიახ, მაგრამ. Მაგრამ ეს არის ისეთი მდგომარეობა, როცა შეიძლება გამოგეპაროთ რაღაც წყალქვეშა დინებები. Ანუ როცა ადამიანს ენატრება რაღაც აი კარგ ხასიათზე ყოფნა, გესმით? Არ უნდა რომ იფიქროს რაღაც აი ნეგატივზე, ხო? Არ გამოდის ესე. ყოველთვის უნდა იყოს ადამიანი ფხიზლად. განსაკუთრებით როცა ძალიან გვიხარია. Ამ დროს შეიძლება თავი იჩინოს ნეგატიურმა ენერგიებმა. Და სწორედ ამ დროს შეიძლება შემოგვიტეო, შემოგვიძვრნენ, ასე ვთქვათ. ენერგეტიკული ქანქარები. Energetikuli kankarebi, vins ehla shemovida chvens arxze, matvis vitqvir. Energetikuli kankarebi es ari. Demonebi, romlebits qoveldghiurat trialeben chvens irguliv. Isini ramdenat zlieri iknebian chvens mimart, es ari chvenze damokidebuli. Ramdenat zlierat imokmedeben chvenze, es ari chvenze damokidebuli. Chven shemovushvebt tu ara mat chvenshi. Gesmit? Ჩვენ თუ ვიქნებით ძლიერი, თუ ვიქნებით გონივრულად, ანუ ტვინით თუ ვიაზროვნებთ და არ ვიაზროვნებთ ძალიან ისე მიამიტურად, ბავშვურად და წინ დაუხედავ ნაბიჯებს თუ გადავდგავთ, მაშინ შემოაღწევენ ესენი, ხო? იქნება დიდი ცდუნება. მაგრამ თუ ვიმოქმედებთ გონივრულად, ჭკვიანურად, წინდახედულად, მაშინ დამარცხდებიან ეს ენერგეტიკული ქანქარები და გაბრუნდებიან უკან. აი ასე, მარტივად რო ვთქვა. Anu demonebi, veraperz ver dagvakleben. Ekhla rats shekheba am arkans, ak chankhart bavshur sikharulshi. Orshabati dgea, gikhariat, kark khasiatze khart. Gmertmas ulaset kark khasiatze gamqopot. Magram qovltis ese ar sheileba da verts moxteba ro adamin qovltis kark khasiatze kho iqos. Sul kark khasiatze ase vtkvat chem interi iqos, imitoro მოკლედ არ გამოდის რა, არ გამოდის. იმიტომ რომ სამყაროდან მოდის გამოცდები, სამყაროდან მოდის გაკვეთილები ჩვენთვის, ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. პოზიტივის შენარჩუნება კი შეიძლება, როგორ არა. პოზიტივი შეინარჩუნეთ, იყავით პოზიტიურად, მაგრამ ამის პარალელურად გაითვალისწინეთ, რომ არსებობენ ნეგატიური ენერგიები. Რომელთა გათვალისწინება არის აუცილებელი ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოველწუთიერ ცხოვრებაში. აი ესე ლაღად სიცილით და მიამიტურად ბავშვური მიამიტობა ჩანს აქ. ბავშვური მიამიტობა, რომელიც ძალიან ადვილი მოსატყუებელია. ძალიან. იყავით გონივრები და იყავით პოზიტიურები. ყველაზე კარგი ვარიანტი. Იყავით გონივრულად და იყავით პოზიტიურად. Რა ჯობია ამას? Რომ არავინ არ მოგატყუოთ, იყავით პოზიტიურად. გაიღიმეთ. გადაეცით სხვა ადამიანებს ეს თქვენი პოზიტივი. იმიტომ რომ ჩვენ სარგისებული პრინციპით ვართ სამყაროში, საერთოდ ზოგადად მუშაობ სამყარო სარგისებული პრინციპით. Როგორ ენერგიებსაც გამოვასხივებთ, იგივეს ვიღებთ, იგივეს ვიბრუნებთ. თქვენ გამოასხივეთ ბედნიერება, პოზიტივი. Ის კონკრეტული პიროვნება მიიღებს, არ მიიღებს, ეს უკვე მისი პრობლემაა, ხო? თქვენ მიეცით ეს თქვენი პოზიტივი, გადაეცით თქვენგან სიყვარული, ყურადღება, თქვენ ხომ იქნებით ესეთი, რაც თავარია. Აი ეს არის.
ეხლა ვნახოთ მთელი დღე თქვენთან მიმართებაში. მთელი დღე თქვენთან მიმართებაში ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის. მაცნე, ვიღაცის ხელით, ვიღაცის საშუალებით თქვენთან მოდის ესეთი მაცნე. Ახალი ამბავი, კარგი ამბავი, რომელიც არის დაკავშირებული პიროვნებასთან, უძრავ ქონებასთან, კარიერასთან, რაღაცა წარმატებასთან, ზრდასთან, ფინანსურ, მატერიალურ ზრდასთან, აგრეთვე მენტალურ ზრდასთან, შეიძლება დაოჯახების რაღაცა ვარიანტიც გამოსდეს, შეიძლება ვიღაც პიროვნებაც გამოჩნდეს, გესმით, თქვენი საბედო, ასე ვთქვათ. Ვნახოთ, როგორი იქნება ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში და როგორ შეცვლის თქვენს ცხოვრებას. Როგორ შეცვლის? Ეს იქნება საღამო ხანს. Თითქოს საღამო ხანს გაიგებთ აი ამ რაღაცას და რაღაცას იგრძნობთ საღამო ხანს, საღამო საათებში. Ეს იქნება ძალიან ისეთი კი ბატონო, ეს მოდის, ნახეთ. Ეს ინფორმაცია მოდის აი ამ პიროვნებისაგან. Ტუზის გული ჩანს. გრძნობები თქვენს მიმართ. Გრძნობები თქვენს მიმართ, ეს პიროვნება დგას თქვენს გვერდით. Და რაღაცას გეუბნებათ, ძალიან კარგ ამბავს, მისგან გაიგებთ რაღაცა კარგ ამბავს. Აბა ვნახოთ, როგორ შემოვა ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, ისე მოკლედ, ოთხმათი დღის გადასახედიდან ნახოთ. Ეს პიროვნება ხელიდან გასაშვები არ არის, გაითვალისწინეთ. ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში შემოდის და შემოიტანს ბედნიერებას და ამ ბედნიერებასთან მოიაზრება როგორც მატერიალური, ასე სულიერი მხარე, დიახ, მენტალური მხარე. გაითვალისწინეთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და ზოგადად ვსაუბრობ დღის პროგნოზზე და კვირის პროგნოზზე. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. დღევანდელ დღეს. Როგორ ხედავს ორაკული დღევანდელ დღეს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს? დღევანდელი დღის გადასახედიდან შევხედოთ. რვიანის მონეტები. შეიძლება ითქვას წარმატების გასაღები თქვენს ხელთაა. თქვენზეა დამოკიდებული მთლიანად, როგორი იქნება დღევანდელი დღე და როგორი გაგრძელება იქნება ამ დღეს. ამბობენ, ორშაბათი დღე როგორიც იქნება, ისეთი იქნება დანარჩენი კვირის დღეებიცო. Მოდით ორშაბათი დღე ეცადეთ ისეთი იყოს, რომ არა მარტო კვირის დღეები, არამედ თქვენი მომავალიც რადიკალურად შეიცვალოს ბედნიერებით, ხო? ბედნიერებით და იყოთ კმაყოფილი. აი ესეთი ოქროს გასაღები გიჭირავთ ხელში. თქვენ გაქვთ რაღაცა, რაღაცა ბერკეც ფლობთ თქვენ. რაღაცა ბერკეც ფლობს, რაღაცა საშუალებას ფლობთ თქვენ, რომ იყოთ ბედნიერი. ამისი თქმა მინდა. Da, ესე იგი, ჯანმრთელობა ეხლა, როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენს ჯანმრთელობას? Იგივე ამოდის გასაღები. აქაც თქვენზეა დამოკიდებული თქვენი ჯანმრთელობა. Მე მგონია დაინახეთ ხო როგორ ჩავჩეხე. Აქ არის ესე იგი ისევ ოქროს გასაღები გიჭირავთ ხელში. Ამ სფეროშიც, ამ საკითხშიც თქვენზეა დამოკიდებული როგორ იქნება თქვენი ჯანმრთელობა. გონივრულად მიუდექით საკითხებს. Რასაც გეტყვიან, ისე მოიქეცით. Ანდა ყველაზე კარგი ვარიანტი. Მე როგორც ვიქცევი პირადად მე. ორგანიზმის ენა ყველამ უნდა ვიცოდეთ. ჩვენს ორგანიზმს რა მოსწონს, როგორ უნდა მოვიქცეთ. Აი მაგალითად ადამიანი დიდხანს იყურება კომპიუტერში და მერე დარეტიანებულია, ხო? ეს არის უკვე მინიშნება, ეს არის უკვე ნიშანი, რომ შენ ვერიტან ადამიანო დიდხანს კომპიუტერში ყურებას. ისე მაგალითისთვის მომაგ. ანდა კიდევ ასეთი მაგალითი. მაგალითად ადამიანმა დალია ბევრი ალკოჰოლი მიიღო, ხო? მეორე დღეს არის ცუდად. ეს არის უკვე ნიშანი, რომ ორგანიზმი ვერ ღებულობს ამას. მესამე მაგალითი. ადამიანი დგება დილით ადრე, კუსტვაზე მიდის, დარბის სუფთა ჰაერზე სეირნობს და აგრეთვე ჯანსაღი კვებით იკვებება. და ის თავს გრძნობს ძალიან კარგად, ხნეთ. აი ლამის, აი ჩიტივით არის, ხო? მსუბუქად. ესეც გამოხმაურება ორგანიზმიდან, რომ აი ასეთი ცხოვრება მოსწონს.
ეს არის უბრალოდ მინიშნებები. Răcnas organismul, tu ești un logor getuit, schwanairat, ho, e sari minișne bebi, rap siamuleps, ram ochtons, rogorunda movicce, rogor șevut hot tavit, chens, jamtelogas, tlianat nu ceaiplobit, a se utcat am antibioticepsi. Condet tkenișe grzne bebis unari, condet unari rom, mous minot tkens hells, tkens sulist adzars, ramosons, ragrgept, ragihtebat. Ai eset nairat miudekit, ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი. Mavne ჩვევები მოიშორეთ. Tu gindat rom jamtelat იყოთ. Ესე არ გამოვა mavne ჩვევები რომ შეინარჩუნოთ და თან ანტიბიოტიკებით იმკურნალოთ. Ეს არის საშინელება. Საშინელებამდე მიგიყვანთ ეს. Ჯერ პირველ რიგში მიზეზს უნდა ებრძოლოთ. Საიდან ხართ თქვენ ასე ცუდად? Ჩაუღრმავდით საკუთარ თავს, შეიცანით საკუთარ თავი. Გადააფასეთ თქვენი საქციელი ლაპარაკი, მოქმედებები, ცხოვრების წესი, გადახედეთ, რას აკეთებთ ისეც, რაც აი მავნებელია თქვენთვის, მე ცუდად ხდებით. Აი ასეთნაირად იაზრონეთ, ასე მიუდექით თქვენს ჯანმრთელობას, გაუფრთხილდით სულის დაძარცვას, ხო? Გაუფრთხილდით. Იმიტომ რომ ეს ერთი ჯაჭვია. Ეს არის ერთი სისტემა. Ერთი ჯაჭვი თუ ამოვარდა Mere უკვე დანარჩენიც მიყვება და იშლება ყველაფერი. Ამიტომ გაუფრთხილდით თითოეულ ჯაჭვს. Თქვენი ჯანმრთელობის სისტემას გაუფრთხილდით. Აი ეს გასაღები, რომელიც მე ახლა დავუშვათ, ვინც თქვენ არ იცოდით, როგორ უნდა მოიქცეთ ხო ჯანმრთელობის. Ეს არის პრინციპში ის გასაღები. Ბერკეტი უკვე თქვენს ხელთაა. Როგორ მოიქცეთ საკუთარი თავის გასაჯანსაღებლად. Საკუთარი ორგანიზმის ენა უნდა იცოდეთ. Unda daugdot kuri, ramoscons, tkvens organizms, ra armoscons, mqisierat miigebt pasuxs misgan. Tu taubro dagekhvevat, tu gulis revis shekhsneba geknebat, tu isa, tu esa, rats diskomfort shegikmnit, mashin tkven isi agar unda moiktset, gesmit, unda aghmopkhvrat, ai is zirpesvianat unda aghmopkhvrat is tviseba, rats tkven tsudat khdit. Da iknebit jamtilat da kargat. Იკითხეთ ლიტერატურა, ისერნეთ ფეხით. Დადმოდით მანქანიდან და ისერნეთ ფეხით. Აი ეს ფეხით სიარული. Ხო, მოკლედ გასაღები, მიიღეთ ეს რჩევა როგორც აი ეს გასაღები, რომელიც ამოვიდა ორაკულიდან. Ეხლა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Შემდეგ. Ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. Ai am orșabat dres, როგორც კვირის პირველ დღეს. Რასაც გეკმავთ თქვენ, ნახოთ აბა, რა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული დღევანდელ დღეს, როგორ ხედავს ამას ორაკული, ნახოთ. Ნახოთ, როგორ ხედავს, ვიღებ თქვენი ნებართვით და ამოდის ისევ ეს, როგორც დავიწყეთ საუბარი. Პირველივე არკანი, წარმატებული დღე. Დღევანდელი დღე იქნება წარმატებული დღე. Ღმერთმა წარმატებით გატაროთ სულ. Ყოველი დღე ასეთი ყოფილიყოს. Რაღაცა მინიშნებები იქნება, რაღაცა იწყება, რაღაცა კარგი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც ექნება დიდი განვითარება. Დაიმახსოვრეთ ეს. Დიდი განვითარება ექნება აი ამ თქვენს დაწყებულ საქმეს. Რაც არ უნდა იყოს. Tundac piradi urtiertoba, tundac kariera, biznesi, finansebi, tundac jamrtelobis sakitli, romelzedac gesaubret ukve. Ai eseti dghe gelodeba tkven da kidev gimeurebt, rogori dghets aris orshabati, ise ikneba danarcheni dghebits da ghmerts vtkhov rom aramarto erti kvira, aramet shemdegats ditkhans gagrdzelebuli iqos ai es tkveni ketildgheoba. Შეგიძლიათ დასკრინოთ, როგორც პროგრამა, ისე მიიღეთ შემოკარგებო, როგორც პროგრამა, დღის პროგრამა, დღის ინფორმაცია. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, თქვენთვის გაიშალა ორაკული, ეს ძვირფასი დასტა. Გამოხატეთ მადლიერება, დააწყაბეთ ვიდეოს ქვემოთ, მოწონების ნიშნად, თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის პირადად. Პირადად თქვენთვის. Იმიტომ რომ აი სრული დატვირთვით რომ იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. Რა თქმა უნდა ეს ლაიქი არის მნიშვნელოვანი ტაროსთვის,
როგორც მადლიერების გამოხატულება მის მიმართ, იმიტომ რომ სხვანაირად ტაროს არ მიმართებაში არ შეიძლება ტარო ითხოვს პატივისცემას, მოფერებას შემკითხველისგან, იმიტომ რომ ის გეხმარებათ. ხო, ხო ესეა. ის გეხმარებათ თქვენ. Da, titolul tău da like da moțiune, barat cum da, ce mătuiți ați zălen de motivația, romanse, ovel tre, treși ramne germe, ai se gagi șalot, aro, sajarot, da, visa ubrot, schoada, schoada, termepse. Minda gisurot, ce am teloba, bedinire, pa, argat opna, uti sparveloba, conodet, da, bedinire urșabati, da, bedinire momavali conodet, momavali șalot.